Jubilaria paata burchuladze mandavade bis dgheramdenime sazeimo tseremoniit aghnishna 35 tsalis senaze pirli kharskhis sapatio joari metsnierbasa da kheovnebashi gatseuli 8 tslistvis daiamnana 10 tslis jubile am tarighebis ukan ojekhebs dabrunebuli asobit bavshchu sakutari jeri da is kvelmokmedeba rats soplio banis khovrebasa da sakmianobas aertianebs Burchuladzes dabadebis dghe prezidentma da premierma tsmeulotses. Mogvianebit ki Burchuladzes admi mitzghnili ghonisdzieba gaimarta kulturis saministroshi. Sakartvelos teatris, kinosa da koreografiis sakhmtsipo muzeumis ukdavta takhshi ki msofrio banis khelisanabechdebi gaixta. Ძალიან ამაღელებელი დღეა დღეს ჩემთვის. Რა ვიცი, ავსტრიიდან ჩამოვიდა ჯილდო, კულტურის სამინისტროში მივიღე ჯილდო და ეს უდიდესი დიდი პატივია რომ ეს ხელისთანაბეჭდები ისეთი თხელონ ბატონი ოთარ მეგუნეთ ხუცეს გიბერიკაჩული ხახი. Მადლობა ყველას ვინც ჩამთვალო მიგირსა ამისი და მადლობა ყველას ვინც ჩემთან ერთად გაიზიარა ეს ჩემი დიდი სიხარული. Ჯილდო, რომელიც დღეს ბატონ პაატას გადავეცით, ძალიან მნიშვნელოვანი და განსაკუთრებულია. ზოგადად ის მთელ მსოფლიოში ძალიან ცოტა ადამიანს აქვს მიღებული. განსაკუთრებული პატივისცემა გამოხატა იმ ფაქტით, რომ ჯილდო მას არა ავსტრიაში, არამედ საკუთარ სამშობლოში, საკუთარ დაბადების დღეზე გადავეცით. ჩვენთვის ის განსაკუთრებული ხელოვანია. ავსტრიაში მისი შესრულებით ძალიან ბევრი არაჩვეულებრივი გამოსვლა გვინახავს. ის არა მხოლოდ მაღალი რანგის საოპერო მომღერალია, არამედ გამორჩეული პიროვნებაც. მე მინდა მას მივანიჭო. სრულიად საგანგებო და სრულიად განსაკუთრებული ელჩის სტატუსი, რადგანაც ასეთი ადამიანები, როგორც არის პაატა, ასეთი ხელოვანები, როგორც არის პაატა ბურჭულაძე, შეიძლება ბევრად უფრო მეტ საქმეს აკეთებდნენ თავიანთი ქვეყნის წარმოსაჩენად უცხოეთში, ვიდრე ჩვეულებრივი დიპლომატები.